BMG პირველი მაისია დღეს და იდეაში წეველთა განკითხვის დღეს გათენდა. დღეიდან თამბაქოს მოწევა მხოლოდ კატერზე და ტაქსია შესაძლებელი. ეს ხუმრობი, თუმცა დიდად არ განსხვავდება რეალობაც. აი ამ თემას ძალიან მალე მიუბრუნდები. არ ვიცი რა არის აპრილის ბოლოს და მაისის პირველ დღეს იმ ძიმე ამბავის მიზეზი, რამაც გუშინ გვიან საღამოს ყველა შეგვაშფოთა. შესაძლოა ეს აკრძალული სიგარეტის ნამწვიც იყოს, ან ვიღაცის დაუდევრობა. ამ პირადად მე რაც მიმაჩნია და მიმაჩნდა ადრეც გამიზნული ბოროტება გუშინ გვიან ღამით ბორჯომის ხეობაში კვლავ ცეცხლი გაჩნდა. კვლავ მოეკიდა ხმელმცენარეულს და კვლავ მძიმე და საშიში მასშტაბები მიიღო, რადგან ზოგიერთ ადგილას სადაც ცეცხლი იყო გავრცელებული კავშირი არ მყარდებოდა და შესაბამისად მედია მოკლებული იყო საშუალებას გვცოდნოდა ღამით მეტი რა ხდებოდა ბორჯომის ულამაზეს ხეობაში, რომელიც მეორე წელიწადია ხანძრების და მძიმე ხანძრების ეპიცენტრად გადაიქცა. პირველი საინფორმაციო სამსახურმა გუშინ ღამითვე აფრინა გადამღები ჯგუფი ბორჯომს და სწორედ იქ არიან ადგილზე ჩვენი უძინარი, მაგრამ მაინც მხნე საინფორმაციო სამსახურის წარმომადგენლები. სწორედ მათი დახმარებით მოგვაწვიან ჩვენ ბოლო ინფორმაციას რა ხდება ბორჯომის ხეობაში, კონკრეტულად კი სოფელ საკირეში, სადაც წინასწარი ინფორმაციით 600 კვადრატულ მეტრზე მეტი არსებული ტყის საფარი განადგურდა. ჩვენ ახლა პირდაპირ ხაზზე გვყავს ილია თავთეთრიშვილი. იგი გახლავთ საგანგებო სიტუაციათა სამსახურის სამცხე ჯავახეთის სამმართველოს უფროსი. სატელეფონო ჩართვით გვერდება ბატონი ილია და მე მას დილამშვიდობისას უსურვებ. ბატონო ილია, მოგესალმებით. მოგესალმებით დილამშვიდობისა. ბატონო ილია, ბოლო ინფორმაცია რა არის რეალურად ხანძრიდან მოხდა თუ არა მისი ლოკალიზება რთული რელიეფიდან გამომდინარე და მისადგომებიდან, რომელიც რთული იყო გუშინ თქვენი სამსახურებისთვის მისაწვდომად. დიახ, მოგახსენებთ, რომ ვინაიდან გათვალისწინებით იმ რთული რელიეფია, რთულად მისადგომი ადგილები, მთელი ღამის მანძილზე სახელმწიფო სამმართველო ჯგუფი მუშაობდა, რათა არ მოხდარიყო ხანძრის გავრცელების საშიშროება არ ყოფილიყო. ამ ეტაპზე ადგილზე მობილიზებულია 65 მეხანძრე მაშველი. ისინი ინტენსიურად მუშაობენ და ამუშავებენ ხანძრის ცალკეულ კერებს. ხანძარი ძირითადად დაბალი წვა მიმდინარეობს, ანუ გავრცელების საშიშროება არც ახლა არ არსებობს. და არც ღამით ყოფილა, ხო, იდეაში ბატონილია, რომ გავრცელებულიყო უფრო მეტად. ანუ არ არის იმ მასშტაბის ხანძარი, ხო, ამ ეტაპზე რა თქვენ ინფორმაცია გაქვთ? არა, დიდი მასშტაბის არ არის ხანძარი, კონტროლირებადია და ძირითადად ცეცხლი უკიდია გამხმარ ხის ტოტებს და ხმელბალახს. გასაგებია. ანუ მე როგორც მივხვდი, დილიდან შეუძლია დანარჩენ საქართველოსაც მშვიდად იყოს, რომ ცეცხლის გავრცელების საშიშროება საკირეთის სხვა მიმართულებით არ არსებობს. კი, არ არსებობს ცეცხლის გავრცელების საშუალება, მეხანძრე მასშტაბები არ აძლევს საშუალებას გავრცელდეს ცეცხლი და შესაბამისად მუშაობთ ლოკალიზებისთვის და შემდეგ ლიკვიდაციისთვის. ბატონო ილია, ბოლო კითხვა რომ დაუბრუნდეთ თქვენს მიმდინარე თემას, ეს შესაძლოა პირდაპირ საგანგებო სიტუაციათა სამსახურის უფლება, მოვალეობა ან ვალდებულება არ არის, მაგრამ განიხილება თუ არა, შესაბამის თქვენ კოლეგა უწყებებთან ერთად ვერსია რაიმე ბოროტი განზრახვისა ამ მოჭარბებულ ხანძრებთან დაკავშირებით ჯერ კიდევ შარშანდელიდან მოყოლებული. უშვებთ თუ არა ამ ასე ვთქვათ შესაძლებლობას, რომ ეს შესაძლოა იყოს გამისნული დივერსია? სამწუხაროდ მე არ ვარ კომპეტენტური ამ საკითხთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს, თქვათ რა შეიძლება იყოს ხანძრის გამომწვევი მიზეზი. ჩვენ ორიენტირებულები ვართ ახლა ამ ეტაპზე ხანძარი იქნეს ლოკალიზებული.
ბატონო ილია, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ დილა ადრიან გამონახეთ დრო. სამცხე-ჯავახეთის სამსახურის საგანგებო სიტუაციათა სამსახურის სამმართველოს უფროსი. ილია თათრიშვილი ჩავაგვერთო ბორჯომის ხეობიდან. ჩვენ შევეცდებით, რომ გადაცემის ბოლოს კიდევ გითხრათ სიახლეები ბორჯომის ხეობიდან. სხვა შორის გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი ჩართვა გვექნება რეგიონიდან. თელარაგელანტია ესწრება ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის დღევანდელ სხდომას ზუგდიდში და გიორგი ენაცვალოს ჩემს უსაყვარლეს ძღაბს განსაკუთრებულად ჩაგვერთვება თავისი და ჩემთვისაც გამორჩეული კუთხიდან, სადაც მეც გავიგებ მონეტარულ პოლიტიკაზეც, სების ახალ რეგულაციებზეც და სხვა ბევრ დარჩენილ კითხვებზეც იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ მივიღებთ პასუხებსაც. ამასობაში 2018 წლის მარტში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტის რეალურმა ზრდამ 5.6% შეადგინა. საქსტატის ინფორმაციით და ეს წინასწარი შეფასებაა, რასაც თქვენ ხედავთ, ქალბატონებო და ბატონებო, პირველი კვარტლის საშუალო ზრდა 5.2%-ია. უკეთესი სურვილი ნატურაც და მედიაში შესაძლებლო მოთხოვნაც ყოველთვის შეიძლება, თუმცა ამჯერად ამდვილად არ არის დასაწყისისთვის ცუდი სტატისტიკა. კარგი ამბის მედიისთვის წარსადგენად დიმიტრი ქუმსიშვილმა გუშინ მოკლე ბრიფინგიც გამართვა. კითხვებზე პასუხისათვის არ გაჩერებულა და იმედი ამისთვის მოიცლის. ეს კითხვები კი დაგვიგროვდა და ის ბევრია. გუშინდელი მისი განცხადებების მიხედვით კი მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო ზრდამ თებერვალში, როგორც მოგახსენეთ, 5.9%, იანვარში იყო 4.4, მარტში 5.6% შეადგინა. მოусმინოთ პირველ ვიცე-პრემიერს. მიმდინარე წლის მარტში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაში მნიშვნელოვანი რეალური ზრდა დაფიქსირდა შემდეგ სფეროებში. ეს არის დამამუშავებელი მრეწველობა, ეს არის ტრანსპორტი, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა და ასევე უძრავი ქონება. ქუმსიშვილის ინფორმაციით, მარტში გაზრდილია ტურიზმიდან შემოსავალი წლიურად 31%-ზე მეტით. თანხაში გამოხატული თქვენ რო იცოდეთ, ეს არის საუბარი 56 მილიონ დოლარზე მეტით, 56.300.000 დოლარი. და ჯამში ამ შემოსავალმა მთლიანობაში შეადგინა არც მეტი არც ნაკლები 236.9 მილიონი დოლარი. ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლების წვლილმა ეკონომიკურ ზრდაში 3%-ს გადააჭარბა და 3.3% პუნქტი შეადგინა. ამასთან მიმდინარე წლის იანვარ-მარტში ტურიზმიდან შემოსავლები წლიურად 28.8%-ით გაიზარდა და 560.400.000 დოლარი შეადგინა. აი რაც შეეხება ვიზიტორების რაოდენობას, იანვარ-მარტში 15.9%-ით გაიზარდა და მან თითქმის 1.463.000 შეადგინა და მათ შორის ტურისტების რაოდენობა ჯამში შედარებისთვის არის 28%-ზე მეტით გაზრდილი. ესეთი ამბები არის ეკონომიკის სამინისტროსგან. მათაც დააინტერესებდა ჩვენ საქმიან მაყურებელსაც ამბავი იმისა, როგორ ვერწყალობს ბიზნესი, ბიზნეს სახლის ტენდერებს. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ბიზნესის სახლის კიდევ ერთი 71 მილიონიანი ტენდერი შეწყვიტა. ეს ტენდერი ფონდმა 2017 წლის 21 დეკემბერს გამოაცხადა. წინადადების მიღება ამჯერად 23 იანვარს დასრულდა, რომელიც კომპანია დაგი მოიგო და რამდენჯერმე გაუსაჩირეს, საბოლოოდ ჩაიშალა და თავიდან გამოცხადდება. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდში აცხადებენ, რომ უწყება ბიზნეს სახლის ტენდერს წყვეტს და მათივე ინფორმაციით შეფასდა ორი კომპანია, ამხანაგობა ბიზნეს სახლი და როგორც გითხარით, კომპანია დაგი. ბიზნეს სახლმა ამხანაგობა ბიზნეს სახლის ტექნიკური დოკუმენტაციის შეუსაბამობის გამო მიიღო დისკვალიფიკაცია, რის შემდეგაც კომპანია დაგის სატენდერო დოკუმენტაცია მათ ორჯერ გაასაჩივრეს და სატენდერო კომისიამაც აუცილებლად მიიჩნია ამ პირობებში მეტი სიცხადის შეტანა, რაც ხელში უწყობს, როგორც აღნიშნავენ, ჯანსაღი კონკურენციის განვითარებას და უზრუნველყოფს შესყიდვების მონაწილეთა მიმართ პროპორციულ არადისკრიმინაციულ მიდგომასა და თანასწორ მოპყრობას. მოკლედ, მუნიციპალური განვითარების ფონდმა შეწყვიტა ელექტრონული ტენდერის პროცედურა და ახალი ტენდერი კი შეცვლილი პირობების შესაბამისად გამოცხადდება.
ბიზნეს სახლი სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის თანამშრომლობის სრულიად ახლებურ მოდელს წარმოადგენს, ან წარმოადგენდა, რომელიც ბიზნესისა და იურიდიული პირებისთვის სხვადასხვა სამინისტროსა და სახელმწიფო უწყებებში გაფანტული სერვისების ერთ სივრცეში და ელექტრონულ პლატფორმაზე მიწოდებას ითვალისწინებს, მოკლედ ჯამში საუბარი იყო 600-ზე მეტ მომსახურებაზე, რომელსაც ბიზნესი დღეს სახელმწიფოსგან იყენებს და ყველა მათგანი ერთ სივრცეში იქნებოდა ხელმისაწვდომი. მაგრამ ეს სივრცე ვერ შენდება. იმიტომ რომ რამდენჯერმე ჩაიშალა ეს ყველაფერი და როგორ ხერხდება რომ ბევრ საკითხში ბუნდოვანი თუნდაც ლამის ერთ-ერთი გამორჩეული ინოვატორული პროექტების განხორციელებაც ვერ მოხდა ამდენი წელიწადია თუნდაც ტენდერის სწორად დაორგანიზება ან დაგეგმვა მაშინ როცა დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა 26 მაისს ლამის 9 საათით ადრე გვახსენდება და დაჩქარებული წესით ვითხოვთ დაფინანსების მიღებას და ამას ამტკიცებს კიდეც საქართველოს მთავრობა რათა რაც შეიძლება პომპეზურად აღვნიშნოთ დამსახურებულად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ჩემთვის პირადად აუხსნელია რა არის ამ ტიპის რეფორმაზე უფრო მნიშვნელოვანი განსახორციელებლად მე მართლაც არ მესმის. Global Finance-ის მონაცემებისკენ გადავინაცვლოთ, მოვიოხოთ გული გასულ წელს მსოფლიოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 16%-ით არის შემცირებული, მან ჯამში 1,5 ტრილიონი შეადგინა. 2016 წელს ეს მაჩვენებელი 1,800 მილიარდი იყო. განვითარებად ეკონომიკებში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მცირედით არის გაზრდილი 653 მილიარდით. მსოფლიოს 10 ქვეყანა ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით, ანუ FDI-ით კი შემდეგია. შეერთებული შტატები 311 მილიარდი, ჩინეთი 154 მილიარდი, ჰონკონგი 85 მილიარდი, ნიდერლანდები სამეფო 68 მილიარდი, ირლანდია 66 მილიარდი მიიღეს, ავსტრალია 60 მილიარდი, აი ხა ნახავთ უკვე გრაფიკზე სრულად და მოცულობით, ბრაზილია 60 მილიარდი, სინგაპური 58, საფრანგეთი 50 მილიარდი და ინდოეთი ამჯერზე 45 მილიარდ დაჯერდა. აი საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით საქართველოში გასულ წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით თითქმის 2 მილიარდი, 1,900 მილიონი დოლარი შემოვიდა და ეს არის ასე ვთქვათ რის გამოც ჩვენ ამ ტოპ-10-ში ჩემ და სამწუხაროდ პირადად ვერ მოვხდით. აქვე პირადად ჩემთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რეიტინგი, რომელიც რაც კი შეიძლება საზომად არსებობდეს, ქვეყნის მოსახლეობის შემოსავლის დონეს გამოხატავს წლის განმავლობაში ერთი მოსახლის მიერ მიღებული საშუალო შემოსავალი. ერთ მოსახლეზე შემოსავალს სხვადასხვა ინდიკატორები ძმავენ და ყველა ამ ინდიკატორს ცხადია თავისი გამოყენების არეალიც აქვს, მაგრამ როცა ერთ მოსახლეზე შემოსავალს ზომავთ იმ მიზნით, რომ შემდეგ სხვადასხვა ქვეყნების მაჩვენებლები ერთმანეთს შევადაროთ, ამ დროს მწყიდველობითი უნარის პარიტეტით, ანუ PPP-ით დათვლილი ერთ მოსახლეზე შემოსავლის გამოყენება ეს მე მგონი აქ არაფერს ნობელის საპრემიეროს არ ვიტყვი, რომ ეს ალბათ ყველაზე გამართლებულია. მწყიდველობითი უნარის პარიტეტი გამორიცხავს ქვეყნებს შორის ფასების დონის სხვაობას და კეთდება დაშვება, რომ $1 ყველა ქვეყანაში თანაბარი მწყიდველობითი უნარით არის წარმოდგენილი და ამ მწყიდველობითი უნარის გათვალისწინებით 2017 წელს ერთ მოსახლეზე ყველაზე მეტი შემოსავალი მიიღო სწორედ ირლანდიამ, უпростоრად იქ გაიზარდა ყველაზე მეტად, საუბარია $6,290-ით. შემდეგ მოდის სინგაპური $4,802 და შემდეგ ლიბია $4,186, რაც ნუ განპირობებულია იცით კარგად შიდა არეულობების შემდეგ მშვიდობის ძალიან მყისიერი დამყარებით. შემოსავლების ტოპ 10 ქვეყნიდან 9 არის ძალიან მაღალშემოსავლიანი ქვეყანა, ეს კი იმას მიანიშნებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაღალშემოსავლიანი ქვეყნების ეკონომიკა პროცენტულად სწრაფად აღარ იზრდება, უკვე დაფიქსირებული მაღალი შემოსავლების საბაზისო ეფექტის და მოსახლეობის კლების გამო ერთ მოსახლეზე რეალური შემოსავალი ამ ქვეყნებში უფრო მეტად იზრდება, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში. მოდი საქართველოსაც გადავიდეთ, აი აქვე არის საქართველო და შედარებისთვის კარგად დაინახავთ იგივე ტოპ 3-ოდან გამომდინარე, რომ საქართველოში ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი არასრული 700, ანუ $694-ით გაიზარდა. კიდევ ერთხელ კვლავ PPP-ზეა საუბარი და ამ მაჩვენებლით საქართველოს მსოფლიოში 77 ადგილს იკავებს. 2017 წელს შემოსავალი ყველაზე მეტად ქუვეითში შემცირდა $2,377, შემდგომ მოდის ეკვატორული გვინეა და ვენესუელა.